გაღლობ მაგ ბატკანს ეხლა მე ფერები შენა. ე დედიკო გცემდა არ გაძლევდა ნებას რომ ფერები ყება და აბა გიყვარს პატარა ბატკნები, ჰა ტუტიო? ხო, კარგი ბატკანი, ჰა? ეგე როგორი ბატკანი მაიგა, ეგე? ხა დაუწვები და მოული მაგასა. ჰ? ტუტიო. ბატკანს არ მოული პატარასა, ჰ? ხო უნდა გალოკა, ხო უნდა ჩვენა რომ როგორი კარგი გზა ხარ, როგორ გიყვარს ბატკნები, ბატკნების მჭამი არ იქნები, ბატკნები გეყორება, გაღლოკ, მოული და იქნები მაგათ პატრონ ბატონი. აბა ეხლა დედას გამოვუშვა და დედა რას უზამს ტუტიასა? მოდი. აბა, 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 ჩემ შვილს მე ფერებიო გეუბნება ტუტიაო. ჰ? აბა. ტუტია. ტუტია. აბა რას იზამ? დაუთმო თავის დედასა თავის შვილსა, როგორი კარგი ძაღლი ხარ შენ ტუტია, ეგე? ეგე აქ მაგისი დედა, ეგე? შენ წახვე ხარ და დაისვენე, მერე ტუტიაო. აი, აქ დიდი ბატკნებია ტუტიაო, სჭამენ, სმენ, მზესთან არიან, ეგე? კარგა არიან მზეზე, თბებიან. თივა აქვს, სულ ყველაფერი აქვს და იმან ახალი მაიგა და ეგე ტუტიაო. შენ გაგაცან ახალი ბატკანი, სისხლიანი და არაფერი არ ქონდა რომ ისეთი რომ ან უკბინას რაღაცა ეფერება ყოველ ბატკანს, მაგრამ დედიკო არა ძლევს ნებას რა ქნას. არა ტუტიაო. მაგარი ძაღლი გაზრდილიყო ტუტიაო.